Urtebit მოწოდებებს არჩევნებზე დარღვევების სრული გამოძიების შესახებ ჩვენ წელს მუდმივად მოუწოდებდით საქართველოს მთავრობას შეცვალა ანტიდემოკრატიული ქმედებები და ევროატლანტიკურ გზას დაბრუნებოდა. Არ გამოვრიცხავთ შედეგებს თუ საქართველოს ხელისუფლების მიმართულება არ შეიცვლება. Ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერი მეთიუ მილერი საუბრობს. Ყოველდღიური ბრიფინგი დღეს მან სწორედ საქართველოში ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების შეფასებით გახსნა და საარჩევნო პროცესში გამოვლენილ დარღვევებზე ცვლადი საუბრა. Milerist Kmitve, შეერთებული შტატების საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლების მოწოდებებს უერთდება, რომ არჩევნებთან დაკავშირებული ყველა დარღვევა სრულად უნდა გამოიძიონ. Ქართველმა ხალხმა მიიღო მონაწილეობა არჩევნებში, რომლის გარემოც ფორმირებული იყო მართველი პარტიის პოლიტიკით, მათ შორის საჯარო რესურსების არამიზნობრივი გამოყენებით, ხმების მოსყიდვითა და მომრჩეველთა დაშინებით. ამან ხელი შეუწყო არათანაბარი საარჩევნო გარემოს შექმნას და ძირი გამოუთხარა საზოგადოებრივ და საერთაშორისო ნდობას სამართლიანი შედეგის მიღწევის შესაძლებლობის მიმართ. ჩვენ ვუერთდებით საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლების მოწოდებას სრულად გამოიძიონ არჩევნებთან დაკავშირებული ყველა ცნობა დარღვევების შესახებ. ასევე გავცემთ მოწოდებას გამოხატვისა და მშვიდობიანი შეკრების ფუნდამენტური თავისუფლების პატევის სემიზკე. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს მართულ ოფიციალურ პირებს გაეთვალისწინოთ, როგორი ურთიერთობა სურთ ევროატლანტიკურ საზოგადოებასთან, ნაცვლად იმ პოლიტიკის გაძლიერებისა, რომელსაც ავტორიტარები აქებენ. ქართველი ხალხის 80%-ზე მეტს სურს ქვეყნის ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაცია. საქართველოს კონსტიტუცია, რომელიც შემოთავაზებული და მხარდაჭერილია ამჟამინდელი მართველი პარტიის მიერ ადგენს ამ ევროატლანტიკურ ინსტიტუციებში გაწევრიანების მისწრაფებას. ყველა პარტია კამპანიის დროს მხარს უჭერდა ამ მიზანს, თუმცა მართველმა პარტიამ მიიღო ზომები, რომლებიც შეუთავსებელია ამ კურსთან. საქართველოს მთავრობას შეუძლია ხელახლა დაადასტუროს თავისი დემოკრატიული ევროატლანტიკური ტრაექტორია კანონის უზენაესობის პატივისცემით, საარჩევნო პროცესში არსებული ხარვეზების გამოსწორებით, ანტიდემოკრატიული კანონმდებლობის გაუქმებითა და ევროკავშირში გაწევრიანებისთვის რეფორმების რეკომენდაციებით. მნიშვნელოვანი ძალისხმევის გაწევით ჩვენ წლის განმავლობაში მუდმივად მოუწოდებდით საქართველოს მთავრობას უკან დაეხია ანტიდემოკრატიული ქმედებებისგან და დაბრუნებოდა ევროატლანტიკურ გზას. ჩვენ არ გამოვრიცხავთ შემდგომ შედეგებს, თუ საქართველოს მთავრობის კურსი არ შეიცვლება. ჩვენ ვკურსს ვნახოთ პროცესის გამოძიება. ჩვენ აღვრიცხებთ დარღვევები, ასევე ადგილობრივი და საერთაშორისო ოფიციალური პირების მოწოდებების სრული გამოძიების ჩატარების შესახებ უერთდებით ამ მოწოდებებს. Ქართველები, როგორც ყველა ევროპელი, საკუთარი ბედის ბატონ პატრონები უნდა იყვნენ. Ამის შესახებ ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა განაცხადა. მისი თქმით, ქართველ ხალხს უფლება აქვს იცოდეს, რა მოხდა შაბათკვირას. Უკვე მრავალი წელია ქართველი ხალხი ისწრაფვის დემოკრატისკენ და იბრძვის მისთვის. Მათ აქვთ უფლება იცოდნენ, რა მოხდა ამ შაბათკვირას და აქვთ უფლება დაინახონ, რომ საარჩევნო დარღვევები გამოძიებული იქნება სწრაფად, გამჭვირვალედ და დამოუკიდებლად. ქართველები, როგორც ყველა ევროპელი, საკუთარი ბედის ბატონ პატრონები უნდა იყვნენ. We are following closely the developments. ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალსმოვლენების განვითარებას საქართველოსი საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. ჩვენ ნათლად განვაცხადეთ, რომ ევროკავშირი ელის საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიისა და სხვა შესაბამისი ორგანოებისგან შეასრულონ თავიანთი მოვალეობა. სწრაფად, გამჭვირვალედ და დამოუკიდებლად გამოიძიონ და განიხილონ საარჩევნო დარღვევები და ბრალდებები. ეს დარღვევები უნდა დაზუსტდეს და აღმოიფხვრას. ჩვენ არ შეგვიძლია წინასწარ განვსაჯოთ ამ გამოძიების საბოლოო შედეგები. Მაგრამ შესაბამის პროცესს ყურადღებით მივადევნებთ თვალს. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი და ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები განიხილავენ ამ არჩევნების გავლენას საგარეო საქმეთა საბჭოზე ნოემბერში. სამართლიანი იქნება თუ ვიტყვით, რომ დიახ, რუსეთი შეეცადა გავლენა მოეხდინა არჩევნებზე საქართველოში. Yes, Russia has tried to influence the elections in Georgia. The situation is very clear. Სიტუაცია მკაფიოა. ევროპულმა საბჭომ დეფაქტო შეაჩერა პროცესი დემოკრატიული უკუსვლის გამო საქართველოში, რასაც ხედავთ ბოლო თვეებია. ქონდა აქ შანსი განგვეხილა კონკრეტული კანონები, რომელთა მიმართაც უკვე გამოთქვით შეშფოთება. ესენია უცხოური გავლენის გამჭვირვალობისა და ოჯახური ღირებულებებისა და უმცირესობის შესახებ კანონები, რომლებიც საქართველოს პარლამენტმა მიიღო. ვასრულებთ გაფართოების პაკეტზე ანგარიშის მომზადებას და ფიქრობ იქნება მყარი საფუძველი დისკუსიისთვის. ახლა მთავარი ნაბიჯია ვნახოთ, როგორ მოაგვარებს ხელისუფლება პრეტენზიებს, რომელიც არჩევნების დროს გამოვლენილი დარღვევების შესახებ ბრალდებებს მოყვა. ეს არის ნომერ პირველი საკვანძო საკითხი. გვინდა ვნახოთ, სიტუაციას როგორ მოაგვარებენ.
ხელისუფლების ოპოზიციის მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად 24 საათი მიეცა მთავარი მოთხოვნა არჩევნების ხელახალი ჩატარება, რომელსაც საერთაშორისო საარჩევნო ადმინისტრაცია წარმართავს. პროდასალური ოპოზიციური სპექტრი ასევე ცესკო საარჩევნო სიების გამოქვეყნებას მოითხოვს. ოპოზიციის მოთხოვნა აქციაზე ალეკო ელისაშოლმა გააჟღერა. რუსთაველის გამზირზე აქციის მონაწილეებს პოლიტიკოსებმა მიმართეს, პირველი მათ შორის საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი იყო, რომელიც დაჰპირდა აქციის მონაწილეებს, რომ ბოლომდე იბრძოლებს მათი ხმების დასაცავად. ოპოზიციონერი კოალიციების ლიდერები მოუწოდებენ მოქალაქეებს არ შეეგონ ქართული ოცნების დანაშაულს და არ გაჩუმდნენ საქართველოს ევროპული მომავლის განადგურების საფრთხის წინაშე. ქვენ არ წაგიგიათ არჩევნები. ქვენი ხმა მოიპარეს და სცადეს, რომ თქვენი მომავალიც მოიპარო. მაგრამ ამის უფლება არავის არ აქვს. თქვენს გაქვთ, თქვენ ხელთ ძალიან ბევრი მტკიცებულება, უნდა შევქნათ სრული სურათი თუ როგორ მოხდა ის უნახავი, ის უპრეცედენტო, უნიკალური წარწმევა ხმების ასე მასიურად, ასე სისტემურად. ეს არის უზარმაზარი ოპერაცია, წინასწარ დაგეგმილი, რომელმაც წაგვართვა ჩვენი ხმები, წაგვართვა პარლამენტი, წაგვართვა კონსტიტუცია. არ ვაპირებთ ამ პარლამენტში შესვლას და არა თუ შესვლას, ყველა მანდატზე ვაბობ უარს და ჩაუხსნით ძიებს. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული მოთხოვნა. მოთხოვნა არის: ჩატარდეს არჩევნები ახლიდან, ოღონდ ჩაატაროს საერთაშორისო საარჩევნო ადმინისტრაციამ. არ ვაპირებთ არანაირი დიალოგების წარმოებას. პოლიტიკური რეალობა არის ის, რომ ამ უთანასწორო ბრძოლაში დიახ გაიმარჯვა დემოკრატიულმა ოპოზიციამ. ამ ბრძოლაში დამარცხდა პარტია, რომელსაც საქართველო მიყავდა რუსეთში. დამარცხდა პარტია, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ არა თავისუფალი ერი, არამედ მორჩილი ბრბო. დამარცხდა ერთი კაცის პარტია და გაიმარჯვა მრავალპარტიულმა დემოკრატიამ. აღმოჩნდა, რომ წინა არჩევნებთან შედარებით 2021 წელს, რომელიც ჩატარდა, 260,000 ქართველით მეტი მისულა და უკლებლივ ყველას ღარი დაუჭერია ბიძინა ივანიშვილისთვის. ამის მიგებას რეალობად ვინმე ვაპირებთ? მილიონზე მეტი ხმა აიღო ქართულმა ოპოზიციურმა ჯგუფებმა ერთმანეთისგან განსხვავებულებმა. მაგრამ თქვენ ეს ხმები ჩვენ იმისთვის კი არ მოგიციათ ჩვენთვის, რომ საპარლამენტო მანდატები ჩაგვედო. სახელმწიფო გვინდოდა გამხდარიყო ევროპის განვითარებული სახელმწიფოთა შორის ერთ-ერთი. ახლა განსხვავებების ძიების დრო არ არის, რადგან ქვეყანა უნდა გადავარჩინოთ და ქვეყნის გადარჩენა შეგვიძლია მხოლოდ ერთიანობით. 26 ოქტომბერს გაიმარჯვა არა რუსეთმა ამ ქვეყანაში, არამედ გაიმარჯვა ევროპამ და გაიმარჯვეთ თქვენ, თავისუფლების მოყარე, თავისუფალმა ქართველმა ხალხმა. 1000ჯერ, 100,000ჯერ ჩვენზე მაგარი ხალხი უძღვებოდა აქ მიტინგს. ორი ულვაში ანიკაცი იყო, მაგაც სახელს დახსოვნას ვენაცვალე. მე რად კოსტავა და ზვიად გამსახურდია. აი ეს რუსები გვეუბნებიან, რომ მათი ბრძოლა, რასაც სიცოცხლე შეწირეს ორივე, რისთვისაც სინამდვილეში ორივე მოკლეს, თურმე ამაო ყოფილა. არ დაუბადებულო არ მე არც პოლიტიკოსად და არც ვაპირებს სიკვდილს პოლიტიკოსად, არც პარლამენტის წევრად დაუბადებულო არ და არც მასე ვაპირებს სიკვდილს, მაგრამ ვაპირებ მე დავიბადე ქართველად და ვაპირებ რომ მოკვდე ქართველად. მაგის მჯერა, რომ აი ზემოთ რო ავარ გიორგი ანწოხელიძე რო დამხვდება, შინდისის გმირი ხელყუმბარა რო გახსნა, ალეკო ონიანი რო დამხვდება და ჩვენი მაგარი წინაპრები რო დახვდებიან, მინდა რომ თავდახრილი არავიდე და არ შევხედო თვალში. მეც მაშინია, რა თქმა უნდა, არც მე ვარ დარწმუნებული ბოლომდე, მარა ენაცვალოს საქართველოს შემი სიცოცხლე.
tu saciroa romocude am drepsi memza tu romocude surotseva și suliamom hadon enasualos ce vidau și sakartvelos ar dau i heugan ar șeșinde gamagrdit Liberalebit u imarjoben Brusselshi amboben rom aris demokratia tu konservatorebi imarjoben mashin ar qopila demokratia Ama seriozulat ar unda shekhedot chveulebrevi ambavia. Amis shesakheb Evrokavshiris saabchos tamshdomare kveqnis Ungretis premier-ministra Viktor Orbanma sakartvelos premier-ministrtan Irakli Kobakhidzesan ertad gamartul briefingze ganatskhada. Orbanis tkmit sakartveloshi tavisupali demokratiuli archevnebi chatarda. Chveni umtavresi sakartvelo politikuri prioriteti aris Eurocavșirii integrația, dar acum am tăiat să zicem Ungrets, ce ne dădim nisulba. În jurul tălii am băut scamulbași, Ungreții au săcar tulos, cum curvale, hardajeri, eurointegrației scuzase, dar Ungretma, ce ne dădii roli, masicutrebli roli, și asula săcar tulos mier, ca indată statusis mirabisas, dar misatuis mier, iradat baton, Victor Orban, și sigur că este una chance. Ungrel megobrebs, ungretis khelis plebas, minda gansakutrebuli, aloba gadaukhado, ratkonda momolshits kvaqs hardajeri sanian didi imedi, da maloba minda gadaukhado, chvens ungrel megobrebs, piradat baton Viktor Orbans, am hardajeris kedev etkhol dadasturebistvis. Chvens mishlovania, chveni tanamshelobis absoluturat qola aspekti, es aris ratkonda politikuri tanamshelobas, razits printsipshi ukve visaobre, chven madlobas uvtit ungrets, chveni suverenitetis da territoriuli mtkvianobis am hardajeristvis, chventvis asave mishlovania, ratkonda saujdro ekonomikuri urtiertobebis kidev upro metat ganvitareba ungretan ekonomikuri tanamshelobis ganvitareba svadasva sferoshi, mas shoris zalian mishlovania rom chven kheli moazeret sainvestitsio sferoshi tanamshelobis shesakheb shetakhvebas, rats khel sheuzqobs omkhlivat ratkonda investitsiebis ganxortsielebas rogorc ungretshi asave საქართველოში ვგენიცით რომ ჩვენ მუშაობთ ერთობლივად მნიშვნელოვან პროექტებზე თაკ განსაკუთრებით გამოსაღოფია შავი ზღვის გადამცემი კაბელის პროექტი ელექტროგადამცემი ინტერნეტის გადამცემი კაბელის პროექტი სადაც ერთად მონაწილეობთ ჩვენი ორი ქვეყანა სხვა პარტნიორ სახელმწიფოებთან ერთად რა თქმა უნდა ასეთი პროექტების განხორციელებას მომავალში ძალიან დიდი ყურადღება დაეთმობა Mi ar minte de să arce unu campanii zdruș, ce am spus la Sakartveloshi, imitom nu mesic nebo de ceoi nici are visi mițite loba de acum, ceoi dau elu de cedegeps. Orcui ca nașori sunt urtiertul bari sahar bielu de pozitiv, ceoi n-ar vici trizga mokteba es, istoria ich neba amis mizezi așcară. Imitom nu, ceoi har tau su plebistuis mevzoli halki, ceoi ca se tive naturis halki vart, ceoi sir gliu tidi zala u plebisim kone sahem cifu e bie da ceoi colotuis vibrzui suverenitetistuis tau su plebistuis. Es istoria uli paktia. Romel ca așcară de metcolepsi mazerum ceoi sunt urtiertul bebs pozitiv uli sahiaus. Amitom minda mi ulotu Sakartvelos premier Minister sarcevnebshi gamarjoba. Me printsipshi vakurdebi im kamats, rats sarcevnebis shedegebis gamotskhadebis shemdeg khteba. Saertashorisho gamokhmaurebasats vetsnobi da shemizlio vtkva rom aravis gaubedavs imis tkva rom es sarcevnebi da misi shedegebi raime sakhit ar qopiliqos demokratiuli. Im kritikuli azris garda rats gamoitkva. Es asia. Chven ungrelebi vagzavnit kholme archevnebze chvens damkvirveblebs da sakartveloshits ase iqo. Me shevisavle is angarishi romelits ungrelma damkvirveblebma zaradgines. Qela aspekti iqo pozitiuli. Tavisupali da demokratiuli archevnebis shesakhib iqo saubari. Ase rom minda miulotso sakartvelos Premier ministrs. Chven vitsit ras nishnevs omi, imitom rom mezobel kveqanashi khteba es ambavi. Vitsit aseve ramdenad mnishnelovania mchvidoba. Ungreti aris mchvidobis moqvare kveqana Evropashi da chven didad vapaseb tkvens mtsdelobs, radgan tkvens mchvidobis mkhares khat. Aravis unda tavisi sakutari kveqnes dangreva da uazro omshi chartva. Amitom gvesmis gadatsqvetileba romelis kartvelma khalkma miigo, romelmats archevani gaaketam mchvidobis memartulebit. Ungretchits asia. Aseve minda mkapiot ganvatskhado rom kartvelma khalkma mchvidobis archevani gaaketa. Evropuli archevani gaaketa da mimachnia rom martveli partia ერთგულია ევროპული ინტეგრაციის. ალბათ თქვენ ხართ ერთადერთი ქვეყანა მსოფლიოში, რომელსაც კონსტიტუციაში უწერია, რომ ყველა მთავრობამ ძალისხმევა არ უნდა მოაკლოს ევროკავშირში გაწევრიანებას. და ამ პირობებში ერთგულების კითხვის ნიშნის ქვეშ დასმა სასაცილოა ნამდვილად. ასევე მინდა მიულოცო საქართველოს მთავრობას ის, რომ იმ პირობებში, როდესაც თქვენ პროევროპულ პოლიტიკას ახორციელებთ, თქვენ არ მიეცით საშუალება, რომ თქვენი ქვეყანა გადაქცეულიყო მეორე უკრაინად. ჩვენ დიდად ვაფასებთ პრემიერ-მინისტრის ერთგულებას ამ იდეისა და მე პირადად ვარ დარწმუნებული, რომ ათწლეულის ბოლოსთვის საქართველო ნამდვილად იქნება მზად.
მზად საუკეთესო ფორმაში, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დახმარება აღმოგიჩინოთ. უნგრეთის პრემიერ-მინისტრის რანგში, რომელსაც ბევრი დავა მომიგია, მინდა გითხრათ, რომ მომავალშიც იქნება კამათი. მომდევნო ორი დღის განმავლობაში, მაგრამ ეს ისე უნდა იქნას მიღებული, როგორც ხდება აქამდე. არჩევნების შედეგები უდაოა, თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა. კამათი მაინც იქნება ევროპაში, თქვენ ამას სერიოზულად არ უნდა შეხედოთ, რადგან ეს ჩვეულებრივი ამბავია. კამათი არსებობს მსგავსი სახით ბრიუსელში ყოველთვის ასია. როდესაც თავისი არსით კონსერვატიული პარტიები იგებენ, ჩვენ ყოველთვის ვხედავთ ასეთ კამათს, რადგან ევროპული პოლიტიკა არის სახელმძღვანელოზე დაფუძნებული. თუ ლიბერალები იმარჯვებენ, მაშინ დემოკრატია არის. თუ კონსერვატორები იმარჯვებენ, მაშინ დემოკრატია არ ყოფილა. ასეთი კამათი ყოველთვის ხდება ბრიუსელში. უნგრეთში ჩატარდება არჩევნები, თუ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში არ აქვს მნიშვნელობა. ასე იღებენ, ასე აღიქვამენ. ლიბერალებს რომ გაემარჯვათ, მაშინ ეს იქნებოდა მთელს დასავლეთ ევროპაში გავრცელებული, როგორც საუკეთესო ფორმაში მყოფი დემოკრატია. ახლა რადგან კონსერვატიულმა არსმა და სულისკვეთებმა გაიმარჯვა, კამათი არსებობს უკვე ევროპაში. უკეთესი არჩევნების შემდეგაც, ასე იყო ნებისმიერ სხვა ქვეყნის არჩევნების შემდეგ და საერთაშორისო პრესაშიც ასე ჟღერდება. მაგრამ ამას სერიოზულად არ უნდა შეხედოთ. ასე რომ ბატონო პრემიერ-მინისტრო, მინდა მოგილოცოთ არჩევნებში გამარჯვება და დემოკრატიულად ჩატარება და გისურვოთ ძალიან ბევრი წარმატება. თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ გქონდეთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის იმედი მომავალში. საქართველოში უნგრეთის პრემიერის ვიქტორ ორბანის ვიზიტი დასრულდა. მანამდე ორბანმა შეხვედრები გამართა საქართველოს პრემიერთან პირისპირ და გაფართოვებულ ფორმატში. განხილული იყო სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის, მათ შორის სავაჭრო-ეკონომიკური კავშირების გაფართოვების საკითხები. ხაზი გაესვა ორბანის ვიზიტის მნიშვნელობას უნგრეთის ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარეობის პერიოდში. თავმჯდომარე ქვეყანა და ჩვენთვისაც ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. სწორედ ამ კონტექსტში უნგრეთთან თანამშრომლობას, უნგრეთი ყოველთვის იყო ჩვენი ძალიან ძლიერი მხარდამჭერი, როდესაც საკითხი ეხებოდა ჩვენს ევროპულ ინტეგრაციას. შესაბამისად უნგრეთის მომავალშიც უნგრეთის მხარდაჭერა ჩვენ ყოველთვის გვექნება, რადგან ჩვენ არაერთხელ განმოცხადეთ, რომ ჩვენი მთავრობის და მომავალი ასე ვთქვათ, მომავალშიც ჩვენი მთავარი ერთ-ერთი ძლიერი ძალისხმევა გაწეული იქნება იმისთვის, რომ საქართველომ გააგრძელოს ევროპული ინტეგრაცია და ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ დადასტურდა ბატონი ორბანის მხრიდან, რომ უნგრეთი იქნება ერთ-ერთი ქვეყანა ევროკავშირის შიგნით, რომელიც დაეხმარება საქართველოს ამ მიმართულებით. რაც შეეხება მე მქონდა ასევე საგარეო საქმეთა მინისტრთან ორმხრივი შეხვედრა. ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს შესაძლებლობა ხოლმე ვისაუბროთ ჩვენ თანამშრომლობაზე. საგარეო საქმეთა მინისტრი ყოველთვის გამოირჩევა ძალიან ძლიერი მხარდამჭერი გზავნილებით საქართველოს მისამართით და კიდევ ერთხელ მივიღე მისგან პირობა, რომ უნგრეთი კვლავ გააგრძელებს ჩვენ მხარდაჭერას, რადგან ჩვენთვის ევროპული ინტეგრაცია არის მნიშვნელოვანი და ამ მხრივ, რაც მეტი მეგობარი გვეყოლება, მით უკეთესია და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან საინტერესო შედეგები გვექნება მომავალში. შევჯერდით, რომ უნგრეთთან ჩვენ გქონდეს ისეთი გაფართოებული მთავრობების თანამშრომლობის ფორმატი, რომელიც ფარგლებშიც ჩვენ საუბრობთ მეტ ეკონომიკურ კავშირზე ორ ქვეყანას შორის. უნგრეთს საკმაოდ ძლიერი ეკონომიკა გააჩნია და ვისაუბრეთ იმ თანამშრომლობის პერსპექტივებზე, რომელიც შეიძლება საქართველოში იყოს. კერძოდ, ჩვენ ვისაუბრეთ სატრანზიტო პოტენციალის მეტად გამოყენებაზე საქართველოში, ვისაუბრეთ საპორტო ინფრასტრუქტურაში უნგრული კომპანიების დაინტერესებაზე, იმიტომ რომ როგორც საქართველოს, ისე უნგრეთს მნიშვნელოვანი სატრანზიტო ფუნქცია გააჩნია. შესაბამისად ჩვენ ველოდებით, რომ იქნება მეტი დაინტერესება საქართველოში ინვესტიციების განხორციელების კუთხით. ასევე ვისაუბრეთ კონკრეტული პროექტების გაზიარებაზე. ჩვენ მოამზადებთ პაკეტს და რა თქმა უნდა გავზიარებთ ჩვენს კოლეგებს, რომ საინვესტიციო პროექტებზეა საუბარი, როგორც კერძო სექტორის, ისე საჯარო ინვესტიციების კუთხით. დარწმუნებულია, რომ უნგრეთის და უნგრული ბიზნესის დაინტერესება ამ პროექტებით იქნება საკმაოდ მაღალი. ორ წყებას ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაკავშირებს. განხილული იქნა მიმდინარე და საომავლო პროექტები, მათ შორის ეს მნიშვნელოვანი პროექტები, როგორიც არის შავი ზღვის წყალქვეშა გადამცემი ხაზის პროექტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და მთლიანად ჩვენი რეგიონისთვის, რაც აჩენს დამატებით საექსპორტო ბაზარზე წვდომის შესაძლებლობას. ხოლო მეორე მხრივ, ეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირისთვის ენერგოუსაფრთხოების კუთხით და იმ გამოწვევების ასაძლევად, რომელიც მას გააჩნია.
Opoziției mărchidă nărcea nebisară legitimură ținu abisem țidălăbăs în astăr dăgăg mil țenăr sățodăb Sakartvelos parlamentis tămșdumare. Mi-sii gansxadă bitară samtără bă organizație biromătăți politicuri interese biaqt. Pseudomt kicebule bebit sa informație ștrum sa ahorsele ben Sakartvelos demokratiază. Shalva Papošul mat ghevandel briefingze siebis șahsnasna nakavshirebit opoziției gansxadăbisa da parlamentis upleba mosulebis nobis sakitxebzec gaaketa ganmartebebi. Martlat am folders, este romelic arasamtrobul, kicebul eps, romelic auto arasamtrobul organizației eps, dar asta zugule, tari sa ieseti agat masaleb. Romelic zugule, zecolis, kicebul ebat, tarmuacere. Sada caric, sada caric, moglet, ubonis siahloves, adamianebis potoaris, an ubanze aris poto, sada ciorșans, adamiani, dar nu agat eps, am kicebe namit, macioris. Ai marjuna fotos nu s-a interesat, am avut snobi pirebi, Arian Titko Subantam, Hedal, Liboristul Partii Zdroșas, Arvici Albat, Liboristul Partii Zopisia, Deitari Halhi, ai aseti, relație, Zezahion, Kicebule Beps, da, am izgamo, și Acuhes Halhi, și Acuhes Saita, și Sazugadoeba, scuisi piradobit, Hmis Micem, ai setho, Movis Mietru, ai setho, Tawari, metodi, ai setho, carusele, bitu, ase, șemne, Kedzahian, ce au credit, Kicebule Beps, Rearis. Chiar că Caspis Raiun și Mtroas, oamenii Power Magaurcela, dar ați nu ce au lebrivit, dezinformația, manipulația, arise, ima moment și Gair cu asta în condă, sacme, și Mtroa i-a rom, Deda și Vili, ești de mii din Sarce, nu, banze, ori vei i-i chihonen, dar Piradobis, Motsmoba, și Mtroa, Deda, și Vili smia tot, dar și Vilma, Dedi smia tot. E si cum teli istoria, Hoela, Icis, Damkurebelmat, Comisii Celmat, Orive, Deda, Švili, Ihunenik, deci aeria, Tertmeci, Piradovic, Motsmobebi, Konda, Adgili. Es xenofobiuri, campania, campania Azri, Arsi, Imaši, Arislon, Amtkitson, Datkvan, Titkos, ca im regiune pșit, olkepșit, sadat etnicul umțesor, salam adgilim, cedro da sahlebuli regiuni aris, titkosik, deba, adamien, gamuhe neba, da, asetkvat im azris datesua, romelic, ce nu, otmos datien, celebidan guaxus, titkosesaris, helisuplebi sarčevno, begel, murčevlis raudenobaros, haobari, gușinat, smogasen, briefingze, tumca, džiutat, Clava, aia se tițile, bivțel de ban, da, itereba postebi, sadați, țilobi, tarmoacino, titkos, upromet, ma da, mi-am mis sahma, amatuim, ochi, vidre, ic, aris, amunceve, viața aris, sihalbek, ideea că la usni, ori scoada sua monace mi aris, matka urebeli, nici n-aus, rom, sac statis mier, ahcerili, mosahleoba, romelic, realul, actobul, atic, scorobs, registrele buliaris, ais halhi, sacobe biroi hoda, Europul sacobe s-o exact, romelic, brunde boda, tavis, imat glas, acis, registrele buliarian, un cușin atcuilom, tai jahnen, tehnologia, se hada mie nebis, moinele se tocola de hauna, tai jahnen, manca nebis, și da, primitis campania, imistisum și arhion, doba, trulebis mimart, calbaton și salomis ganska deba, tehnologia, gamoca nebulico, imistisum gai tetrebina, gai albeba, arbit sa tot calbaton salomis cinarsi, este mistuara am ganska debis, batoni vașadzis ganska deba, rom, didi taglitoba mohta, am aparate și manipulație, bistagațe, ragațe, șeitane, chaturitoes, mi-oresc, tavat batoni, hazaradzi amoso. Mancarea și chistorat, ce să mă grăbim, am arăstorat, am uzat, opozorat, am arăstorat, am uzat, am uzat, am arăstorat, ce ați zahe să. Mă absolut absurd, e hamaz, e rați, logul și el, sau bari, e si schalchia, lumea, manam de amtkiseb, da, rom și eu zilebelia, raime manipulația, am mancane și, da, ahlat, nu, tengomat, era cu sna sa bolodjam și ramohta, am aparate și, mă grăbim, nu, holoșem, trova și, la aparat, obenda, abneme, mosahleoba. Sinalul și mi-a spus că americanul tehnologii, chatarebuli, arceunebia, este americanul companii, se tocmai, moțcobilo bebi, tulelebi de aparate bi, audit chatar de americanul companii, mier, asta e ca moțcom, pasuhit sunt zalian, undat americanul e schitron, e tiram de natari, sandotuarai.
Makenis Institutis Gegnis Meore Nazeli Amokmede Bulia, documenti detaluri de rezgatare, radicaluri opoziției, sada Mati NGO Bisamokmede Gegma. Documenti India este copilul Hamzvanelis, Laura Thornton este autorul bitmom zada. Samokmedo Gegma și Pirda Pirzeriaro, Mevruk Ashirmada, America și RT Bulmașdate, Masa Arcevno Procesada, Mischa de Gebze, Chuimunda Gamot Kvasta, Sacirua, Sakartvelos și Arcevno Bishemdek, operativul delegației Bizgamok Zauna, Machoris Demonstranti, Mukalake, Bizmharda, Sacirata, Gasas Lereplat. America's Shared Bullish Data Bisa de Euro Cauchiris Leader Massager Dundagamot, Quan Seriozulia Chubby Nevis Miris Archon Processes Legitim Rubis Shesaheb. America's Shared Bullish Data Bisa de Euro Cauchiri Undayman Zad Nevis Miris Tenaristus. Aralelurich Mabis Datris PVT, da exit Polobisha de Gabi Critic Ulikne, but Central Luris Archon Commissis, Official Luria Archon Bisha de Gabis Damuts Mabistus. America's Shared Bullish Data Bisa de Euro Cauchir Mamhari Undadauchiron Post Sarchon Sadam Grevul Zalis Mabas. Machori Sartashuris Delegacy of the Kamuhaton Hardajira Kartulis Samokalokos Azogadovis Mimert Umalu. Arcevnebis shemdeg. Amerikis Shertebul mashtatebma unda ganikhilos or partiuli delegatsiis gagzavnis shesadzleboba kartuli damkvirevlobis gasadzlierebvlat. Demonstranti mokhalakeebis mkhardasaqerat. Kartuli utsneba tu gaimarjvebs damkvirevlobis mier dadasturebit mashin saertashorisos sazogadoebas moutsebs arcevnebis shemdgomi garemos monitoringi. Gansakutrebit ki mtavrobis reaktsiisa mosalodnel protestze. Evrokavshirma ganikhilos sakartvelostvis kandidatis statusis shecherebs sanam shesebamisi reformebi ar gatardeba. Charles Michel Maganichilos Sakartveloshi misiit dabrunebe ra taizulos otsnebis kanomdeblobi pativisen mat adreul shetanxmebebs. Kongresma unda miigos zomebi tu ar gaukmdeba utsvoli agentebis kanoni da gagzeldeba adamianis uprebebis satsinaagmdego kanonebis miqeba, magalitad LGBT shezghudvebi. Tu Centraluri Saarchevno Komisia kartul otsnebas gamarjebulad gamuatsxadebs, magram aghmochndeba rom sadamkurebulo jgupebs mishnelovna cheushales kheli ani isini ganatsxadeben seriozuli dargoebis shesakheb, rats shedegebs arasandos gaxtis saertashoriso zetsola gadamtsqoti ikneba sachiro განხილვის აუდიტის ხმების გადათვლისა და საჭიროების შემთხვევაში ახალი არჩევნების ჩატარების უზრუნველ საყოფად. შედეგების მიუხედავად უნდა გაგრძელდეს სამოქალაქო საზოგადოებისა და დამოუკიდებელი მედიის მხარდაჭერა. Arcevnebtan dakavshirebit svadasva politikuri subyektebis arasamtavrobo organizatsiebisa da politikosebis mier gavrtselebuli informatsiebsa da braldebebs Centralur Saarchevno Komisiashi gamoekhmaurnen da sitsrue uzodes. Seskos presspikeris Natia Ioselianis ganzkhadebit mnishnelovania qola braldebaze sazogadoebas amomtsuravi informatsia khondes imisis rom mosakhleoba shesdomashi arcevitis. Rats dadasturda romis საქსტატის ეროვნული სამსახურისა და ამომრჩეველთა სიების მონაცემების ერთმანეთთან შედარებით ხდებოდა კამპანიური ხასიათის მანიპულაცია, ინტენსიურად დაიწყო ახალი დეზინფორმაციის გავრცელება. Კიდევ ერთი მანიპულაცია უკავშირდება საგარეჯოს ერთ-ერთ უბანზე გაუქმებული პირადობის თხმის მიცემის საკითხს. Იქმნება აღქმა, რომ მსგავს ფაქტებს ჰქონდა მასიური ხასიათი, რაც არ შეესაბამება სინამდვილეს, კონკრეტულად აღნიშნულ შემთხვევასთან დაკავშირებით დაწერილია საჩივარიც, რომელიც შესაბამისი პროცედურის მიხედვით იქნება განხილული, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ პირს, რომელმაც ხმა მისცა გაუქმებული პირადობით, ჰქონდა მოქმედი პასპორტი და სწორედ ამიტომ იყო ის შეყვანილი ამორჩეველთა ერთიან სიაში. Manipulațiuri informației vițeldeba, să arcevno biuletenebtan dakavshirebitat, magalitistvis ert-erti adgilobrivi sadamkvirebl organizatsia avtseleps biuletenis fotos, sadats ert-erti subyekti aris gadakhazuli da arts-erti tsre araas gaperadebuli. Miuhedavat amisa, rom aseti biuletenebi ertmnishnelovnat ithuleba batilat, organizatsia irtsmuneba, rom biuleteni namdilat chaitvala. Rats ar sheesabameba sinamdiles აღნიშნული მარტივად დასტურდება აპარატის მიერ ამობეჭდილი ჩეკის და შემაჯამებელი ოქმის შედარებით. Გვინდა გამოვეხმაუროთ საქართველოს პრეზიდენტს მის განცხადებას. Სალომე ზურაბიშვილი აცხადებს, რომ საარჩევნო ტექნოლოგიები იყო გამოყენებული არჩევნების გასაყალბებლად. Მიმართავთ ყველა ჩართულ მხარეს. Ყურადღებით გაეცნონ ამერიკული კომპანია ProVNV-ის დასკვნას ელექტრონულ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, მასში პრობლემების აღმოჩენის შემთხვევაში კი მიმართონ სამართლებრივ ზომებს.